მოკლედ გარეთავართ ხალხო და ესეთ ისტორიას შევესწარი, რომ აი ჩემს უკან არის ხილბოსტანის მაღაზია რა. და მივიდა ერთი ქალი და ეკითხება, რომ გარეთ ედოთ რაღაცა 3-4 ცალი ვაშლი ედოთ გარეთ და ეს ხილი გჭირდებათო. და იმდენად ემოციურად იმოქმედა ამ ყველაფერმა ჩემზე. ამ ქალმა უთხრა, რომ კიო გჭირდებაო რა. და წავიდა ეს ადამიანი. და აი ძალიან გამიტყდა, აი ძალიან მაგრაც უდად იმოქმედა ჩემზე ამ ყველაფერმა. და აი ხლა არის ძალიან ცუდი პერიოდი, მეგობრებო, უმძიმესი პერიოდი, როცა ხალხს უჭირს, როცა დახმარება ჭირდება და თავრობა ორას ლარს აძლევს და ეგეც არ მისცა ხალხს. აი ამ 200 ლარით მაინტერესებს რომელი მთავრობის წევრი და მეთაური და ვინმე საერთოდ, ვინმე თუ შეგიძლიათ ერთი დღე მაინც რომ გამოკვებო თქვენი ოჯახები. ეგ კითხვა მაქვს ყველასთან აბსოლუტურად და მინდა რომ რაღაცა სიკეთე გავაკეთოთ ხალხმა, ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ და თუნდაც რაღაცა პატარა ჯიხურებივით რაღაცა კარადები რომ გამოვიტანო და რაღაცა დავდოთ საჭმელი რაღაცა და ხალხმა ვისაც არ აქვს საშუალება რომ აიღოს ამ პანდემიის პერიოდში.